რომელიც შეგახსენებთ, საქართველოში ფონდი ამ ნანასთვის სამჯერ იყო ჩამოსული ბავშვების დასახმარებლად. Дарибели Мишель Крайгели, он у нас, а сейчас я рачу на брови.
მუხარი აპლოდისმენტები დაიმსახურა თეატრ ლიცეუში. ჩვენ ვადევნებთ კონცერტს პირდაპირ ტრანსლაციას ტელემარათონისა ბარსელონიდან ამერიკელმა საოპერო ვარსკვლავმა. უკვე მეოთხე იმღერა ქართველი ბავშვების დასახმარებლად ფონდი ამანას ისტორიის მანძილზე. ის ბატა ბურჭულაძის უახლოესი მეგობარია და ცდილობს რჩელება ხშირად დააფიქსიროს თავისი თანადგომა.